შეერთებული შტატების სენატმა თურქეთისთვის F-35 ტიპის ავიაგამანადგურებლების მიღება აკრძალა. შესაბამისი გადაწყვეტილება 2019 წლის თავდაცვის ბიუჯეტში აისახა. აკრძალვის ერთ-ერთ მიზეზად თურქეთის მიერ რუსული C-400 ტიპის საზენიტო სარაკეტო კომპლექსის შეძენის სურვილი და რუსეთთან ურთიერთობების გაფართოების მცდელობა დასახელდა. ამერიკელი სენატორების აზრით თურქეთის გეგმები ნატოს საფრთხეს უქმნის. სენატის გადაწყვეტილებას თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრი გამოეხმაურა და თქვა, რომ ანკარა რუსული საზენიტო სარაკეტო კომპლექსების შეძენაზე უარს არ იტყვის.